გითხარით ტიტულები ჩამოთვალეთ, თორე თავადაც უკეთ იცით და ჯაბა გვეიმედება ძალიან. აბა ჯაბა, დაიწყო შეხვედრა. ჩავლებაზე მიდის მთელი აქცენტი. აი რაც გითხარით, ჯაბას ახასიათებს ტატამზე მოძრაობა. ჯაბა მოუგო პირველ ბრძოლაში კირილ სამოტუკს, მერე აჯობა აზერბაიჯანელ აღაევს და აუღო მაჯა. აი აქ შეიძლება ახლა ჩატრიალებაც და შეიძლება. ხო. და მერე მოუგო ამ ენხ ტაივანს, სუმია ბაზარ ენხ ტაივანი დაამარცხა ნახევარფინალში. ანუ სამი ბრძოლა მოიგო და მოვიდა ფინალამდე, სადაც ოგუზოს ეჭდავება, რომელსაც თავის მხრივ დაამარცხა ჰაიატო კონდო ნახევარფინალში. აი ეს 20 წლის ხმაწვილი იაპონელი ვიცხილე წინა შეხვედრაში გადაავლო ეხა ჩვენებურად აქ ჯაბამ და გადავლების როგორ ეშინია ეხა ყველას და განსაკუთრებით რუსეთის ფედერაციის წარმომადგენლებს ვიდეოებს. კი, კი, ჩავარდნა იყო აშკარად, გაექცა ეპიზოდს ეხა, მაგრამ საჯი არის დაბალი კვალიფიკაციის და აქედან გამომდინარე აბაკო ავალიანი გახლავთ სეკუნდანტი ჯაბასი. აი ნახეთ როგორ ის სტილიც, როგორ დგომიც ქართული აქვს ჯაბას. აი კარგა წავიდა და ოპერატორს გამოეპარა მომენტი არა, ცოტა უნდა მოეწია კამერა, ცოტა უნდა მოეწია, სხვა რაკურსით იმედია გამოჩნდება. კი, კი, ძალიან კარგი. აი ამ რაკურსით ჩანს. კი, სოდეცური კომბოში. კი ბატონო, ჩვენ როგორი ჩვენს როცა ესე იყო უზოვი. კი, აქედან კარგად გამოჩნდა. ძალიან კარგი ალბერტს გარისკვა და ჯაბამ რა თქმა უნდა უნდა აკონტროლოს ბრძოლა. კი, კი. კიდევ ერთი მწვერვალობა და ხახა ხელი დაუჭირა ცუდად, აი აქ შეიძლება გაუჭიმოს, უნდა გამოძრეს, უნდა გამოძრეს, არა და ვიგებთ. შეიძლება, შეიძლება გამოძრება, კარგია ეს. თვითონაც დაუჭირა ხელი და კარგია. კი, კარგია, მათე უნდა მიცეს ეხა წესით საჯმო. აქ თავარი არ დაიჭიროს ეხა, ასაი კომიზე კარგად ჩაახვია. კარგია, დროს გავიდა. კი ბატონო, კი ბატონო. შვენივრად წარმართა აი ეს. კი, კი, გამოძრო ამ სიტუაციიდან ეხა, ბრუს სტილობდა, ბრუნი კონტროლეთი გახლავთ მოგეხსენებათ, თუმცა დაკეტა ოგუზოვმა, კარგია ისე ვერ დაკეტა, რომ შეფასება მიეცათ არბიტრებს და აქ შეიძლება ითქვას გადავჭით. კარგად იმოქმედა ჯაბამ. ის ბრუნი არ იყო იმდენად გამიზნული, ვთქვათ, ვაზარზეან იპონზე, რამდენადაც იმ სიტუაციიდან გამოძრომის საშუალება იყო და საბოლოო ჯამში გამოძრა კიდევაც და კლავთ დგომში აგზელებენ ძიბდოისტები. აღარ უნდა იჩქაროს ეხა ჯაბამ, თუმცა უნდა აკონტროლოს მთელი შეხვედრა. საუკეთესო თავდაცვა, თავდასხმა, ესე შეიძლება ამასაც მიმართოს. თუმცა იმის შანსიც იქნება, რომ არ უნდა გარისკოს აქეთ ჩაჩეხვაზე წასვლა. ოგუზოვს, ოგუზოვიც რა თქმა უნდა გარისკავს ბოლოსკენ. 20 წამიღაა დარჩენილი, არა, ტომოენაგეზე მიდიოდა ეხა ოგუზოვი. არ გამოუვიდა. აქ კარგია, უნდა იმუშაოს ცოტა, უნდა იმუშაოს, რათა დრო გავიყვანოთ. ვაზარს ვიგებთ, ძალიან კარგი. ძალიან კარგი. ძალიან კარგი. ბოლომდე უნდა მიიყვანოს ეხა ჯაბამ. 15 წამი შიდოს მიღება შეგვიძლია. კი, ტაქტიკური ფოლი, ასე ვთქვათ. ესე ცრუ სრულ აქტიურობაც. ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ ეს ოქროს მედალი წამოვიდეს ახლა საქართველოსში და კი ბატონო, და თან გარისკავს ეხა გოგუზოვი და შეიძლება პირიქით ჩვენ. კარგი, ესე ცერიც უნდა მოუსინჯოს. საკმაოდ დიდარი არსენალი აქვს ჯაბას, აი ახაც შეიძლება და ცერი ჩახტა ყлау ისრულზე. კარგია დრო, ხო, გადიმუშაოს ახლა ეს. კარგი იქნება და აი ახაც შეიძლება შეფასებას თუ ჩათვალეს, რომ წამომდგარი იყო ქთების დროს. ნახოთ, ხო არ გადაამოწმებენ ამ მომენტს, არა. არა, ეხლა ის რაც თვით თამას ზუსტად 45 წამია. ხო, ყველაფერი ორი შიდო შეუულია მიიღოს. სრული კონცენტრაცია არის საჭირო. აქტიურობა შეიძლება ჩვენგან მოჩვენებითი შედარებით დრო მოიგოთ. ოგუზოვი ახლა ეცდება გარისკვას. თავარი ჩავლება არ მიცეს ოგუზოვს, სათავისო ჩავლება.
შიდოს მიც არა სეკუნდანც აზრს ხო დაატოვებინეს მაგრამ პირველივე ჯერზე ჯერ აძლევენ ხოლმე შენიშვნას და შემდეგ უკვე ატოვებინებენ 24 წამი გვაშორებს ოქროს მედალს აბა ჯაბა აბა ჩავლენ შორიდან შედარებით ხო აი ესე არ უნდა შესაძლებლობა და ჩავარნა შეიძლება კი ბატონო გავიდა ეხა აქ შიდოს მიიღებს 12 წამით ადრე კიდე ერთი შიდო შეგვიძლია სწორად მიყავს სწორად ისჯება ძალიან ძალიან კარგი იყო ძალიან კარგი იყო დრო მოვიგეთ კიდევ ვერ ჩავარნა ახლა უნდა დავუდგეთ ეხა ჩავარნა შეიძლება კიდევ თუ არ მისცა ხო შიდო არ მისცა როგორც ჩანს მეორე არა რატო უნდა მიეცა კისრული ჩვენ გავაკეთეთ არის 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 ოქროს მედალი ძალიან კარგი გიოცავთ და ყოჩაღ ჯამა პაპინაშვილს 23 წლის ასაკში აი ეს მოიგო ბაქოს გრანდსლემი ყოჩაღ და თქვათ ნამდვილად ის რომ აი ეს სასიამოვნოა რომ პაპინაშვილების ტრადიცია გრძელდება და ეს არის კიდევ ერთი ოქროს მედალი ამ გვარის აქტივში იმიტომ რომ და ულოცავ მთელ მის გვარს და მის ახლობლებს მთელ ქართულ სპორტის გულშემატკივარს აი ამ გამარჯვებას. ჯაბას გრან-პრიზე ჰქონდა ორჯერ მედალი მოგებული თბილისში და ანტალიაში და გრანსლემზე ეს არის პირველი ოქროს მედალი და გილოცავ მთელ საქართველოს ამ გამარჯვებას. ჯაბა პაპინაშვილი ბაქოს გრანსლემის გამარჯვებულია, ფინალში დაამარცხა რუსი ალბერტო გუზოვი. ყოჩა, ბრავო, ბრავო, ყოჩა, ყოჩა, ჯაბა, ყოჩა, ყოჩა. ყოველთვის ორმაგად სასიამოვნოა ხოლმე ფინალში ასეთი გამარჯობა მით უმეტეს რუსმეტოქესთან და მიულოცოთ ქართულ ჯილდოის ეს ოქროს მედალი. და რაც სტარტი მშვენიერი არის თამაში. გადაგხედავთ იმისა რომ ორი კარგი ჯილდოისთვის დაგუმართდა 76 კილოგრამში 60 გავხსენით ოქროს მედალი. გადასარევი, გადასარევი სტარტი მშვენიერი. თან რაც ანიშვის ღირსი აი რა მშვენიერი თვალსაჩინო გდება გააკეთა აი კიდევ ნახოთ ცოტეც ორი გოგოში ანუ ვაჯებიდან ისრული შუთქვას კარგი ხონდა აი რაც დაღა არ შეტყობია არ შეტყობია ხო ესეც კარგია